13 ან 14 წლის ასაკში ვართ, მე და ჩემი მამდებში და სუნამში ვარ დისკოტეკაზე. ოღონდ ვერავინ ვერ გავიცანით და ერთმანეთს ვეცეკვებით, მოკლედ და ბიჭები მგონია თავი. მე მგონი Prodigy იყო. იმიტომ რომ მაშინ სამი სიმღერა იყო ძალიან პოპულარული. Prodigy სახელი არ მახსოვს, სანტანას მარია მარია და სტინგის This is Rose. მახსოვს ეგ პერიოდი. ხო და ნუ ჭკუაზია რო ვართ რა, ჩვენ მგონია რომ ყველა ჩვენ ცეკვას უყურებს და უცბად ხედავ რომ კარებში ძალიან ნაცნობი სილუეტი შემოდის. მაგრამ ვერ აღვიქვი რომ შეიძლებოდა ის ყოფილიყო, შემოდის დედა ჩემი. დედა რა გინდა დისკოტეკაზე? დაგაგვიანდათ. სახლში მოსვლა. არა, არის 12-ის 5-10 წუთი რა დაგვაგვიანდა. აი ატყდა თუნე რომ დააგვიანდათ ბავშვებს და ჩამოვაკითხა და რო შემოდიოდა ქალს უკითხავ სად მიდიხარ ქალმა, ეხლა შენ თუ იქ გონია რომ მეო საცეკვაო დედივარ დედა ჩემ. მოკლედ წაგვიყვანა ასე მოგვიდა ორივეს ხელი და კიდე კაი არავინ არ გვიცნობდა მაშინ, ანუ არავის არ ვიცნობდით რა და თორე შემოსხვებოდა. ეგრე მამა ჩემი მაკითხავდა ხოლმე ერთი ორჯერ ჯოი იყო კლუბი და ახსოვს ხო და ჯოი და 60 რაუნდი და იქ ეს ვიქ დავდიოდით ხოლმე მივდიოდით. ხან ვიპარებოდით ხოლმე თუ ფული არ გქონდა მე რაღაცეებს ვეხოწებოდით ამ დაცვებს და იმას შეგვიშვი 5 ლარი ღირდა შესვლა და 5 ლარი ახლა 2002 წელს ძალიან დიდი ფული იყო და 5 ლარად 5 ლუდი მოდიოდა და 5 ლუდი ლარი ღირდა ლუდი მაშინ და 5 ლუდი ჯობდა ახლა რა თქმა უნდა შესვლას ხო და ერთი ორჯერ მამა ჩემიც მოვიდა მაგრამ ახსოვს. მოვიდა იქ შემოვიდა დაჯდა თუ ჩვენთან არ დაჯდე. ხო აი ზუსტად ჩვენთან არ დაჯდე მე კაიო სხვაგან დაჯდებიო. დედა რას მიკეთე ვღუპავ.